ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადაზე თავისუფალი სკოლის მოსწავლეებმა დიდ წარმატებებს მიაღწიეს. უცხო ენაში მეთორმეტე და მეთერთმეტე კლასის 4 მოსწავლემ საკმაოდ მაღალი შედეგები დადეს. რესპუბლიკურ კონკურსში მონაწილე 3000 სკოლას შორის თავისუფალმა სკოლამ გუნდური პირველი ადგილი მოიპოვა გერმანულ ენაში. თორნიკე კახელი, პაატა კახიძე და თათია საცერაძე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ სიგელებით დაჯილდოვდნენ. მონაწილეობდი გერმანული ელის ოლიმპიადაში და დავიკავეთ გუნდური პირველი ადგილი. ძალიან გახარებული ვარ და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში უფრო ბევრ წარმატებებს მივაღწევ და მადლობას ვუხდი ამ სკოლას და ლეილა მასწავლებელს. ამ სკოლიდან 4 ბავშვი მონაწილეობდით და ანუ ჩემთვის დიდი სტიმული იყო ეს გამარჯვება და ანუ ვფიქრობ ძალიან დამეხმარება ჩემს ცხოვრებაში და მომავალი კარიერისთვის. სკოლის მოსწავლეები მონაწილეობას ღებულობდნენ ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადაში გერმანულ ენაში. ჩვენ დავიკავეთ პირველი გუნდური ადგილი. საქართველოში 3000 სკოლა იყო, მათ შორის პირველები ვართ, ხოლო ლუკა ჭანკოტაძემ მესამე ადგილი დაიკავა ინდივიდუალურ შეჯიბრებაში და განათლების მინისტრის ბრძანებით მოგვივიდა უკვე შეგება და ჩვენი მოსწავლეები დაჯილდოვდებიან ლუკა, როგორც ვიცი, 500 ლარით, დანარჩენები ალბათ საპატიო სიგელებით. აღსანიშნავია ასევე მეთორმეტე კლასელი ლუკა ჭანკოტაძის შედეგებიც. ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადაში ფრანგულ ენასა და ლიტერატურაში გამომჟღავნებული ცოდნის ხარისხით მან მესამე ადგილი დაიმსახურა. როგორც მისი პედაგოგი აცხადებს, ეს ლუკასთვის მნიშვნელოვანი გამარჯვებაა. მან აიღო მესამე ადგილი, პირველი მეორე ადგილი აიღო თბილისის სკოლემ და მესამე ადგილი აიღო ლუკამ. ლუკამ ასევე წელს მონაწილეობა მიიღო საფრანგეთის საელჩოს მიერ ჩატარებულ კონკურსში Je m'le français, მე მიყვარს ფრანგული, სადაც მან აიღო პირველი ხარისხის სიგელი. ასევე შემოქმედებით კონფერენციაზე, რესპუბლიკური იყო ეს კონფერენცია, რა თქმა უნდა, და ეგ აღფრთოვნებას ვერ მალავდა თვითონ, ვინც დაცვა მიმდინარეობდა, აი აქ თემის დაცვა უშუალოდ, და დიდი აღფრთოვანება გამოხატეს თვითონ იქ პედაგოგებმა, ვინც მოისმინა ლუკას მიერ დაცული თემა. და მე მინდა გითხრათ, რომ გარკვეულწილად ყოველ წელს ვიყედებ ინოვაციურ მეთოდებს სასწავლო წლის განმავლობაში, რაც ძალიან მეხმარება იმაში, რომ გაიზარდოს ბავშვთა მოტივაცია ენის შესწავლის მიმართ, კერძოდ ფრანგული ენის შესწავლის მიმართ, რისი შედეგიც ის არის, რომ ბავშვები აქტიურად ებმებიან აი ამ კონკურსებში, რასაც ქვია რესპუბლიკური კონკურსები, მე კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ ეს არ არის რამე, აი როგორც ბჭალებში რო ვთქვათ, შეპესე რამე კონკურსი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსებია.